მოგესალმებით. დღეს ილიას უნივერსიტეტი მასპინძლობს 2017 წლის საუკეთესო რომანის კონკურსის გამარჯვებულს ბატონ არჩილ ქიქოძეს. მისი რომანი სამხრეთული სპილო შეიძლება ითქვას, რომ ამ წელს განსაკუთრებული წარმატების მომტანი გახდა ავტორისთვის და გახდა რეალურად ერთ-ერთი ყველაზე აღსანიშნავი ტექსტი თანამედროვე ქართულ ლიტერატურაში. ამ რომანმა ერთბაშად მიიღო ორი ძალიან მნიშვნელოვანი პრემია, ეს არის მწერალთა სახლის პრემია ლიტერა და ასევე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის საუკეთესო რომანისთვის პრემია 2017 წელს. შესაბამისად, ამ წელს მიიღო ორივე პრემია. შესაბამისად, ჩვენ ცხადია ვიცით, რომ ამ რომანს ექნება ძალიან დიდი გზა ქართულ ლიტერატურაში. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ილიას უნივერსიტეტში ბატონ არჩილს ხვდებით. ეს არის მწერალი, პიროვნება ძალიან მრავალმხრივი ინტერესებით და იმედი გვაქვს, რომ ამ ინტერესებზე თქვენც გვესაუბრებით. ჩვენი სტუდენტებისთვის ეს ძალიან საინტერესო იქნება, მაგრამ რაც შეეხება ამ რომანს, რითია რომანი აღსანიშნავი. ჯერ არიან აქ სტუდენტები, ვისაც რომანი არ წაუკითხავთ, შესაბამისად ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ ეს არის თანამედროვეობაზე ცხადია, იმიტომ რომ ქართულ ლიტერატურაში ეს ერთ-ერთი ყველაზე დომინანტური ტენდენციაა, რომ რომანები იწერება თანამედროვე რეალობაზე. უხვად ეს კარგია, ეს ნამდვილად კარგია. უხვად იმიტომ რომ როგორც ჩანს ეს თანამედროვეობა იმდენ მასალასაც აწვდის ლიტერატურას, რომ ჯერ კიდევ ვერ ამოიწურა ეს თემა, რაც მთავარია, ჯერ კიდევ ვერ ამოიწურა ის თემა, რასაც ეწოდება 90-იანი წლები და ეს ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი პირველი რომანია დღეს, რომელიც გასცდა 90-იანი წლების ქრონოლოგიურ სივრცეს, იმ ქრონოტოპს, რასაც ქვია 90-იანი წლების საქართველო, თბილისი, კონფლიქტებით და პრობლემებით მოცული სივრცე და ამ რომანში უკვე შევხვდებით ჩვენ თანამედროვეობას. ეს არის ერთგვარი რეფლექსია 90-იან წლებზე, გადაფასება ამ პერიოდის და იმის მიუხედავად, რომ გმირი ცხოვრობს აი დღეს ჩვენს დროში 2010-იანი წლების მერე, როგორც ჩანს 2016 წელს ხდება მოქმედება. იმის მიუხედავად, რომ გმირი ჩვენს დროში ცხოვრობს, ეს განვლილი 25 წელი რეალურად ამ რომანში ხელახლა იქნება რეკონსტრუირებული, გადააზრებული და ძალიან საინტერესოა თვითონ ის მიდგომა, რომლითაც ეს პერიოდი თანამედროვე ტექსტში შემოდის. ფაქტობრივად ეს პირველი ტექსტია, რომელიც გვაჩვენებს არამხოლოდ იმას, რომ იმ პერიოდის სოციალური მოდელები იყო მიუღებელი და იყო ძალიან მძიმე გადასატანი ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ იმასაც, რომ ეს მოდელები შეიძლება დაგვიბრუნდეს, თუ ჩვენ ძალიან ფრთხილად არ ვიქნებით, თუ ჩვენ არ დავაღწევთ თავს იმას, რასაც ქვია 90-იანი წლების დასაწყისის ქართული ქცევის და სოციალური ურთიერთობების და თუნდაც წარმატების მიღწევის, თუნდაც გამდიდრების ის წესები, ადამიანური ურთიერთობების და საკუთარი პიროვნების თვითდამკვიდრების ის წესები, რაც იყო საქართველოში 90-იან წლებში, თუ ჩვენ მტკიცეთ ამას არ გავემიჯნებით, ეს მოდელები შეიძლება დაბრუნდეს იმის მიუხედავად, რომ ჩვენ გვეგონოს, რომ ეს ასე არ არის. რომანს რამდენიმე მთავარი გმირი ყავს, ეს არის პირველ რიგში მთხრობელი, ნარატორი, მისი მეგობარი თაზო, მაგრამ ერთ-ერთი ძალიან საინტერესო გმირი სწორედ ამ პრობლემასთან მიმართებაში, რომელზეც ახლა საუბრობდით, ეს არის ლეო, ადამიანი, რომელიც 90-იანი წლების ტიპიური წარმომადგენელია, ის ამ წლებში შევიდა ციხეში და გამოვიდა და უცებ სხვა ქალაქი დახვდა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს ქალაქი ჯერ ამდენად შეცვლილიც არ არის და ამ ქალაქს შეუძლია აღიდგინოს ის თავისი მტკივნეული და საკმაოდ მახინჯი სინამდვილე, რომელშიც თხრობა იწყება. მე მგონი ამ თემაზე, ამ რომანში ბევრი სიმბოლო შეგვხვდება. ჩვენ პირველ რიგში ეს არის მანქანა, რომელიც იდგა ქიაჩელის ქუჩაზე. 90-იანი წლებიდან მოყოლილი ბოლოს სახელმწიფოს თვით ორგანიზების ძალა მიმძლავრა და ეს მანქანა იქიდან გაიყვანეს, უკვე დაშანგებული, მაგრამ აი ასეთი სიმბოლოებით ტექსტი ნამდვილად დატვირთულია, ისევე როგორც ურთიერთობის პრობლემებით. მე თქვენ გირჩევთ, რა თქმა უნდა, რომ წაიკითხოთ წიგნი და იმედია, რომ ეს წიგნი ჩვენ თანამედროვე ქართული ლიტერატურის პროგრამებში შედის, იმიტომ რომ თუკი ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომელი ტექსტები იქცევს ყურადღებას ქართულ ლიტერატურაში, ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ 2017 წელს ყურადღება ამ ტექსტმა მიიქცია ქართულ მწერლობაში. ისე რომ ბატონ არჩილ, ძალიან მიხარია, რომ ჩვენ სტუდენტებს საშუალება ეძლევა მოგისმინოთ. მადლობა ყურადღებისთვის, მოსვლისთვის. ჯერ პირდაპირ თემას გავაკეთებ რეფლექსიას, როგორც იტყვიან, ახან 90-იანი წლები იყო ნახსენები. მე არ ვთვლი, რომ 90-იან წლებში რაღაცა ისეთი მოხდა მოულოდნელი რა და ვფიქრობ, რომ ეს ჩემი წიგნიც ამაზეც არის რა. უბრალოდ 90-იან წლები იყო რაღაცა
გამოცდის წლები, როგორც ყოველთვის, როცა ირევა ქვეყანა, მაგრამ მე ვთვლი, რომ და ამაში ირიბად მე მგონი არის ჩემ წიგნში ლაპარაკი, რომ ამისთვის ცუდი კუთხით საზოგადოება მზად იყო პრინციპში რა. და 90-იან წლები ხა ჩემი თაობის ადამიანები, რომლებიც წერლები ქვიათ, ისინი ამ თემას ვერასდროს ვერ გაურბიან, იმიტომ რომ ჩვენ 90-იანები ვართ, მაგ პერიოდში ჩამოვყალიბდით რაღაცნაირად გვიყვარს კიდევაც ის წლები, იმიტომ რომ სხვა ახალგაზრდობა ჩვენ არ გქონია და უკვე აღარ გვექნება, მაგრამ ჩემთვის და ალბათ, მაგრამ დიდად მაინც ბევრ ადამიანს არ უხარია იქით გახედვა უკან, ამიტომ არის ხოლმე ლაპარაკი, როდესაც 90-იანებზე ან კინოს იღებენ, ან წიგნი იწერება, ყველა კითხულობს, აუ კიდე 90-იანებზე, იმიტომ რომ საზოგადოებას არ უნდა იქით გახედვა, ბევრი რაღაცის გამო, პირველ რიგში მტკივილის გამო, რომელიც ძალიან ბევრი იყო მაშინ და ეს იყო რაღაცა გამოცდასავით, რომელიც საზოგადოების დიდმა ნაწილმა სამწუხაროდ ვერ ჩააბარა მაშინ რა. ჩემ წიგნზე უნდა ვთქვა, ხო? მე ძალიან ბედნიერი ვიქნები თუ დამისვავთ შეკითხვებს, იმიტომ რომ ესე მირჩევნია, მე არა ვარ, მაინც და მაინც კაი მოლაპარაკე და მით უმეტეს მიჭირს საკუთარზე ლაპარაკი რა. კარგით, ეხლა უნდა მოყვე როგორ გაჩნდა იდეა, ხო? იდეა გაჩნდა ნელ-ნელა. გაჩნდა თავიდან რაღაცა მოთხრობის, ისე მოხდა რომ მე მოვხვდი კინოში რა, მოვხვდი როგორც რაღაცა ვითამაშე ორ ფილმში მეორე ჯერ არ დამონტაჟებულა, ორი ფილმის სცენარი დავწერე და რაღაც მივხვდი რომ ეს არის საინტერესო რა და მივხვდი რომ მე ამაზე როდესმე დავწერდი და ჯერ მომხიბლა აი მან გადაღების პროცესმა და ყველას ხიბლავს სხვადასხვა იმიტომ მე რომ უნდებათ იქ დაბრუნება რაღაცა როცა მიდიხარ სადღაც ბავშვებივით და რაღაცა ერთობის შეგრძნება ჩდება რომელიც გონია რომ სულ ესე იქნება და რომელიც არის აბსოლუტურად ილუზორული მე იშლებით სხვადასხვა მხარეს და აი გამიჩნდა იდეა რომ დამეწერა მოთხრობა ვისაც წაკითხული აქვს ამ ეპიზოდს მივხვდით უბედურ შემთხვევაზე რომელიც ხდება ფილმის გადაღების დროს და მე რაღაცა ისე მოხდა რომ აი ზედნადებებით ბევრი რაღაცა დაედო ამას და რატომაც არა და ამოჩნდა ძალიან ბევრი რაღაცის ერთმანეთთან დაკავშირება და მიერთება შეიძლება ფილმის კი არა წიგნის რომანის თავარი გმირი არის რეჟისორი განათლებით რომელიც სულ ერთი ფილმი გადაიღო და მეორე აღარ დაამთავრა და გადაწყვიტა რომ მეტი აღარ გადაიღო და მე თავიდან არ უნდა ყოფილიყო რეჟისორი მე მქონდა ჩაფიქრე ეს რეჟისორი რაღაც ცოტა ამბიციურად მეჩვენებოდა თავიდან ჩანაფიქრში მქონდა რომ თავარი გმირი ყოფილიყო ხმის რეჟისორი, ხმის ოპერატორი რა და ამაზე ვიმუშავე და ვერ გავქაჩე. იმიტომ ვერ გავქაჩე რომ მაინც ეს სამყარო ჩემთვის უფრო ნაკლებ ნაცნობი იყო, მაგრამ ის რომ ხმაზე მე ვიმუშავე და სულ ეკითხებოდი რაღაცებს ამ ხმის ოპერატორებს, ეს მე მგონი ჩანს წიგნში, იმიტომ რომ ხმაზე იქ ბევრია რა. მაგრამ ეს არ არის ფილმი არც კინოზე, ეს ფილმი კი არა, ეს წიგნი არ არის. კინოზე არც კინორომანია, ბევრმა მითხრა რომ ეს არის სცენარი გამზადებული, მაგრამ მე ჩემდა თავად ვერ ვხედავ ფილმს მის მიხედვით გადაღებულს თუ ვინმე გადაიღებს, შეიძლება ოდესმე იყიდოს უფლებები სულაკაურის გამომცემლობისგან და გადაიღოს, მაგრამ მე მაგალითად არ მაინტერესებს რომ ვიმუშაო სცენარზე ამ წიგნის მიხედვით. შეიძლება იმიტომ რომ ბევრი ჩავდე შიგნით როგორც წიგნში და უკვე აღარ მაინტერესებს. სხვა რამის კეთება მინდა, სცენარების კეთებაც მინდა, წიგნების კეთებაც მინდა, ეს უნდა იყოს რაღაცა სხვა, განსხვავებული. კიდე რა გითხრათ? წერდი წელიწადზე ნაკლებს, მაგრამ თუმცა ძალიან ბევრი, ხო, როცა მოხდა ისე რომ აი ამ კინოში მოხდი, მაშინ დავიწყე ჩანაწერების კეთება. ისე მოხდა რომ წავედი ორ ფესტივალზე და ნუ სამზე, იმიტომ რომ თბილისის ფესტივალსაც ვესწრებოდი და რაღაცა საინტერესო მეჩვენა ესეც. საინტერესო მეჩვენა ის რომ რაღაცა მდგომარეობა ჩვენი კინემატოგრაფისტების რომ ფული არის ძალიან ცოტა ქვეყანა ღარიბი, როცა მეც ვიდექი ამ კინოცენტრში ამ რიგში, როცა უნდა შეგვეტანა პროექტი გასაუბრებაზე და დაგვეცვა და გაგვიმართლა რომ გავიმარჯვეთ, მაგრამ აი რაღაცა არის ამაში ისეთი რა, რომ ეს არის ფულია ცოტა, კოლეგები ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურობაში მეგობრები არიან, კურსელები არიან, ხდებიან იქ ერთმანეთის კონკურენტები და საერთოდ
საინტერესო სამყაროა რა და ამ სამყაროდან წამოვიღე შეძლების დაგვარად რაც წამოვიღე ბევრი წიგნი წავიკითხე კინოზე სხვათა შორის ცნობილი რეჟისორების წიგნები წავიკითხე და გამომადგა ისინიც მართალია შეიძლება სულოდნო მაგრამ როცა რაღაცა გიმაგრებს ზურგს რაღაცა ცოდნა ყოველთვის გამოსადეგია ნებისმიერ საქმეში წერაში მით უმეტეს რამის ხარ მკითხავთ და მე კიდე მეც გამახსენდება და კიდე გავაგრძელებ ლაპარაკს. თხრობის ტექნიკაზე და ცნობიერების ნაკადის პრინციპი დაგებულია ეს გაცნობიერებულად კონტაქტ გაკეთებული თუ მგონი გაცნობიერებულად ეხა ეს წერის პროცესი ხო ისეთი ისა აქ რა ქვია ჯადოსნობა რომ მე აღარ გახსოვს ანუ შენი თავი აღარ გახსოვს როგორ აკეთებდი ამას და ეს არ არის პოზა მართლა ესეა რა და მე სოციალიზმის გუშინ ჩავიხედე ჩემ წიგში რომ აქ უნდა მოვსულიყავი რა და მართლა რომ აი რაღაცა გამიკეთებია რა ცუდია თვითმაყოფილია მაგრამ რაღაცა ის დამიტოვა კარგი შეგრძნება ხო და ვერ გეტყვით მინდოდა რომ აი მაქსიმალურად თავისუფლად გადამხდარიყავი აქედან იქით არ შევბოჭილიყავი წავსულიყავი შორს დავბრუნებულიყავი უკან და გამოვიდა ის რაც გამოვიდა რა. რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ეს არ არის ეს ცნობიერების ნაკადიც რომ არჩილის მოგონილი ან ვიღაცის მოგონილი ხო ვიღაცა იყენებს სხვა მწერლები დიდი მწერლები და მე ამიტომაც უნდა იყო მკითხველი პირველ რიგში და ისინი შენ რაღაცა გზას გიგაფავენ რომ თურმე ესეც შეიძლება თქვათ რომ ის დიდი მწერლები ჯოისით დაწყებული წერის დროს რაიმე გავლენას ახდენდნენ ჯანაფიქრზე ჩანაფიქრზე შეიძლება არ ახდენდნენ, მაგრამ გავლენას როგორ არა, გავლენა არის ჩვეულებრივი რამე, უბრალოდ ყველა ხერხი ვიღაცამ ოდესღაც მოიგონა. და ნებისმიერი კარგი წიგნი შენ გიყვალავს გზას. თუნდაც იმიტომ ყველაფერს თავი დავანებოთ, რომ გინდა რომ იმას გავდეს რაღაცით. გავდეს არ ვიძახი რომ ამის ვიღაცა ისაკავს მიმართულება რა და რაც უფრო დიდია ის წერალი რატომაც არა გინდა რომ შენ საყვარელ მწერლებს რაღაცით გავდე რა ხო და კიდე ერთხელ ყოველთვის მე მაგალითად ძალიან კარგად მახსოვს რომ ლეოსა რო წავიკითხე პირველად ვა ნახე რომ აი ესე შეიძლება თურმე აი ესე თავისუფალ ხტომა ერთი დროიდან მეორეში ცოტა სხვანაირად დახტის მეგეთ გამბედავი არა ვარ როგორც ვარგას ლეოსა დახტის კი არა ფაზილ ისკანდერი წავიკითხე შარშან ზაფხულს და თურმე აი ესე შეიძლება რომ ესე მიატოვო სადღაც წახვიდე მე დაბრუნდე ასე რომ ეს მასწავლებლები რეალურად ძალიან ბევრია რა და მე არც იმ წერლის რომელიც იძახს რომ აი ციდან ჩამოვარდი და არავის გავლენა არასოდეს არ მქონია და არც უწიგნური მწერლების არ მჯერა რომლებიც იძახიან რომ აი მოვიდა და იმის სამი მუშკეტერი არ წამიკითხავს, მაგრამ შემიძლია დროსიფცის სტრუქტურაზე, ანუ თბილისში დადის გმირი რეალურად ასე ხდება ულისეშიც. ხო, ეხა ერთი საიდუმლო რო გითხრათ, ულისე არ ამაღწა კითხო. მაგრამ ვიცი რა თქმა უნდა, რა ხდება. სამაგიეროდ ულისე წინა მაქვს ესე ვთქვათ, მაგრამ ჯოისის სხვა რაღაცები მაქვს წაკითხული და მკვდრები არის ჩემი ყველაზე საყვარელი მოთხრობა საერთოდ დედამიწის სურგზე. და ულისეს რაღაცა ჯერ ვერ მოვემზადე რომ წავიკითხო. თბილისში დადის კი ეს ესევე მქონდა მოფიქრებული რომ ეს ყოფილიყო ურბანული, ეს ყოფილიყო. მე ესე გამოვიდა და თქვენს კიდევაც და მეც დავეთანხმე რომ ქალაქი თბილისი გამოვიდა როგორც პერსონაჟი, რომელიც იცვლება, განიცდის რაღაცა განვითარებას თუ რაც გინდათ, რომელსაც ყველაზე მეტი ზეგავლენა აქვს ფილმის გმირებზე, ვიდრე სხვა რამეს რა, აი ამ ქალაქს. მაგრამ ამავე დროს წიგნში ორჯერ ტოვებს პერსონაჟი თავის მოგონებებში თბილისს და ორი ის არის ეპიზოდი, ერთი სვანური და ერთი მეგრული რა და მანდ პირდაპირ ვიტყვი რომ მე როგორც მოთხრობების წერალს ეგეთი ამბიციური ჩანაფიქრი მქონდა რომ
ყველა საქართველოს ყველა კუთხეზე თითო მოთხრობა მაინც უნდა მქონოდა დაწერილი რა და აი სვანეთზე და სამეგელოზე არ მქონდა და გადავწყვიტე რომ აი ამ რომანში შემომეყვანა არა სხვა კუთხეები, არამედ აი ეგორი რა. ეგეც მქონდა ჩემ გუნებაში რა. და ისე ხო აწყო არის თბილისი, რომანის აწყო დრო როცა რომანი ხდება, ეს არის ივნისი 2016 წლის და წარსულიც თბილისია რა, უბრალოდ ესე მოხდა რომ საჭირო გახდა რეგიონში გასვლა, ეს დაჭირდა ძიქს. რადგან სვანეთი ახსენეთ, მაშინ ეს სვანეთის შრეზე ცოტა იქნებს მოუთხროთ, რატომ გაგიჩნდათ, იმიტომ რომ ის არის რეალური ისტორია ენერგოყაჩაღის, რომელიც აქ ეს ყაჩაღი ჩემთვის ნაკლებად მნიშვნელოვანი იყო. მე ოდესღაც მომიყვნენ ისტორია სუფრაზე, ცოლის დეიდან მომეყვა სხვათა შორის, რომელიც იყო ესეთი, რომ თბილისელი პროფესორი, ომთის არ იყო პარტიის ისტორიის პროფესორი, წესიერი კაცი, როგორ წავიდა სვანეთში რაღაცა შერიგების რიტუალში მონაწილეობის მისაღებად, როცა მთელი სანათესაო მზად იყო შერიგებული, აი ამას რაღაცა დაემართა და თქვა, რომ უნდა მოკვდეს და გაგიჟდა სულ ყველა. და აი ამან იმოქმედა ჩემზე ყველაზე უფრო რა და მე გავიგე თუ არა ეგ ისტორია ვიცოდი რომ ამაზე რაღაცას დავწერდი რა და ანუ აი ამის გარშემო აი ამის გამო შემოვიდა და არა დანარჩენი უკვე ავაშენე რა და რეალური ისტორიები არის რა თქმა უნდა ზოგიც გამონაგონია იქ ხო ხუდონჰესის მშენებლობა ანახსენები და ბევრი სხვა რამ არალინეარული თხრობა ეწოდება ხო ლიტერატურაში ამას როდესაც მოვლენების თანმიმდევრობა ქრონოლოგიური არ არის დაცული და ხო არ ვიცოდი ესე თუ ეწოდებოდა მაგრამ ასე ეწოდება და მოთხრობებში არ გამოგიყენებიათ პირველად რომანში გონი გამომიყენებია არ მახსოვს ეხლა უნდა დავფიქრდე მაგრამ მოთხრობას თავისი ის აქვს რაღაცა თავისი ფორმა, თავის ჩარჩოები, ხო? მეც იმიტომ მივედი რომანამდე, რომ ის მოთხრობა ჩემთვის აღარ გახდა საკმარისი. მე მოთხრობა არაფერ ჟანრზე ნაკლები ჟანრი არ მგონია რა და რომ ჩამოვთვალო აი ყველაზე ჩემი საყვარელი ნაწარმოებები, თქვათ 10 შეიძლება ნახევარზე მეტი მოთხრობები იყოს. თუმცა ის მოთხრობები თავის გაქანებით დღევანდელი გადმოსახედიდან ვიღაცამ შეიძლება რომანი დაუძახოს. იმიტომ რომ იცვლება ცნებები, აი ფოლკნერის დათვი, ხო? დაბეჭდავდა დღესდღეობით ვიღაცა თუ გაგაჩავდა ეგეთ მაგარი რამის დაწერა სხვილი შრიფტით, გამოვიდოდა რაღაცა და ერქმევოდა უკვე რომანი და არა მოთხრობა, იმიტომ რომ ის იმდენს იტევს თუნდაც აი ჯოისის ვრები, იმდენის დამტევია ერთის და მეორეც, რომ დღეს მე მგონი შეიძლება რომანი დარქმეოდა რა. უბრალოდ ის ადამიანები, ამის ავტორები წერდნენ კიდევ უფრო მაგარ რომანებს და უზარმაზარებს რა, ამიტომაც ამის პრობლემა არ ქონდათ. არ ვიცი, უპასუხე შეკითხვას. მაშინ ჩამოვთვალოთ მოდის ის 10 მოთხრობას. არა, ესე ვერ ჩამოვთვლი, ხა არ მიფიქრე. არ მინდა რა, არ მიფიქრია და არა ვარ ჩამოყალიბებული, მაგრამ იმის თქმა მინდოდა რომ ძალიან მიყვარს ეს ჟანრი და ძალიან საბატივცემულოა. თვითონ ფოლკნერი იძახდა რომ ეს გავსო ნემცის ყუნწზე სამყაროს დატევასო რა და ამიტომ აი მოთხრობა ну იმასა ამ წერილებს რაღაც პოზები ახასიათებ შეიძლება პოზიორობდა კიდევაც რა მაგრამ ამბობდა რომ რომანზე არა ნაკლებია თუ მეტი არა მაგარი მოთხრობა ფილმები ახსენეთ სამუზეციაში შემთხვევით აივნების გამახსენდა და მენდელსა სხვა კონცეპტი ინსპირაცია ხო, ეგეც და მეორე ფილმის ესე ხო თქვი რომ მეორე ჯერ არ არის რა, ჯერ მონტაჟდება რა. უბრალოდ თვითონ ის კი არ იყო ფილმი შემთხვევითი პაემნები. ინსპირაცია იყო ის სამყარო, სადაც მოვხვდი განსაკუთრებით როცა წავედით. და ქობულეთში ვიღებდით 2 კვირა და ძალიან კარგად და ბედნიერად ვიყავით რა, მაგრამ სხვათა შორის აი მაშინ მოხდა რომ აი პირველად მაშინ გამიჩნდა ზუსტად იმან ხმის ოპერატორმა ხერხემალი მოიტეხა, წაიქცა რა. ხო და აი ეს რაღაცა იმაზე დავიწყე ფიქრი პასუხისმგებლობაზე, იმიტომ რომ
ძალიან სხვანაირი პროფესიაა ეს რეჟისორობა რა, რომ უყურებ ვერც კი წარმოგიდგენია, რომ აი ამდენი ხალხის აქეთ-იქით სირბილიდან და იმიდან და საღლათა ყაყანიდან და ბოლოს რაღაცა გამოდის, ან არა და გამოდის თუ კაი რეჟისორია, ამ შემთხვევაში ლევან გოგოაშვილიც გამოუვიდა, იმიტომ რომ კარგია. ხო და აი მაშინ სხვა შორის გამიჩნდა ზუსტად ვსეირნობდით და ვკითხე რომ აი როგორია მეთქი რომ აი 60 კაცი ვარ წამოსული შენ ხარ თავარი ხო გიფიქრია მაგაზე და ამაზე ვილაპარაკეთ და მეორე დღეს მოხდა ის ამბავი და სხვა შორის პროფესია არის ძალიან ისეთი ხისტი რა და თუ არა გაქვს ხა უბრალოდ მე მგონი ვერ გაკაჩო მით უმეტეს ისეთ ქვეყანაში რომელიც არის საქართველო რა მარტო ნიჭზე არ არის რაღაც თავის გაყიდვაზეა შეთავაზებაზე და აი ჩემი წიგნის ორი გმირი არ აღმოჩნდა ესეთი ხერხემლიანი თუ რაც სულ არ მეტყველებს მათ საზიანოთ მე მგონი ადამიანურად რა და ამაზეც არის. კი, ის რომ მე კინოში არ მოვხვედრილიყავ ეს წიგნი უბრალოდ არ იქნებოდა, ან იქნებოდა უბრალოდ სხვანაირი რა. შეიძლება ყოფილიყო ურბანული და ამ კინომ და ამ კინოს თემამ შეკრა რაღაცნაირად. ჩემთვის დაალაგდა გონებაში. როსტოვის პერსონაჟზე მაინტერესებს. უი, ეს პერსონაჟი არსებობს მართლა და ეს არის ადამიანი, რომელიც თბილისის ომის მერე არ გამოსულა სახლიდან, ჩავარდა დისკომფორტში ისეთში, რომ 25 წელია, მაშინ 25 წელი იყო, ეხლა 26 წელი და ჩემ მეგობრის მამა რეალობაში ესეთი ადამიანი და ძალიან ველოდი ეს ჩემი მეგობარი როდის წაიკითხავდა ამ წიგნს და რა სიტყოდა და ახო როგორ მოხდებოდა გულზე ახო არ გამიბრაზდებოდა და ზუსტად 3 დღის წინ მომწერა და ვიყავი ძალიან ბედნიერი რა და ძალიან ბევრი ჩემთვის მნიშვნელოვანი რამე მომწერა იმის გარდა რომ წიგნი მოეწონა რა ხო აი ესე გამოვიდა რა რომ ათვალიერებდი ხალხს რომლებიც მეჩვენებოდა საინტერესო ან როგორ არის ხოლმე რომ აი მე მაგალითად ყოველთვის მაოცებდა ერთი რამე რომ ადამიანები რომლებიც ვერ ხვდებოდნენ რა მაგარი და საინტერესო ცხოვრება ჰქონდათ და აი ამას მე ცხოვრებაში არაერთხელ შევხვედრი ვარ და აი გავოცებული ვარ რა რომ მაგალითად ერთ მწყემს კაცს ვიცნობ რომლის აი თელ თავგადასავლებ თელ ცხოვრება სხვაშია რა და აბსოლუტურად არა აქვს შეგრძნება რომ თვითონ არის უნიკალური რა აი მე რომ მკითხო ეგ მირობებიც აქვს ჩადენილი რა და აი მის ნახევარი რომ მე გამეკეთებინ ალბათ ისე ლამაზად მოუყვებოდი ხო ყველას ეცოდინებოდა და ეს რაღაცა იმიტომ რომ რაღაც მე მგონი რაღაც მსგავსი მიწერია კიდევაც ამ ჩემ წიგნში რომ პრინციპში ამისთვის ის კინოზე მიწერია მაგრამ აბსოლუტურად არის ლიტერატურაშიც რომ ადამიანებს რომ კონდეთ განცდა რაოდენ მნიშვნელოვანები არიან ისინი შეიძლება ეს ხელოვნების ეს დარგები არ ყოფილიყო უბრალოდ არ არსებობდეს შეიძლება ეს მომენტი ეს არის რომ ახალგაზრდების თითქმის ბავშვი თავისი თანატოლეს მოსაკლავად რა და რესპუბლიკის მეუჩქო და ეს არის რომ მათ არ ქონდა თუ შემოყავებელი ცოდნა და მე ფიქრობ აგადმოდი ჩვენ ვიცით რომ შემოყავებელი ცოდნის აღქონება ბევრი მედურება დაადრეებს მასაკში თუნდაც აი რატომ ის დასაკანონიც აი კანონი არის პრობლემის მათაუზა და დაშჭირდა ამის გამო ხო ნუ ყველაფერი ერთად რა ალბათ ყველაფერი ერთად ისე იქავართ ხა თუმცა ეს ეპიზოდი არ ხდება 90-იანებში რა არ ხდება 90-იანებში და მეც აიმიტომ რაღაც ცოტა პროტესტის უზომო გამიჩნდა პროტესტის ესეთი გამოვალი სიტყვა სინამდვილეში ის არსად არ წასულა ის აგრესია რა მით უმეტეს რომ ჩვენ 2000-იანები, კი არა 90-იანების ხალხი განსაკუთრებით მამები
ხშირად ჩვენ შვილებს ვასწავლით, იმიტომ ეს ჩვენშია ეს აგრესია რა და ვასწავლით არასწორ რაღაცეებს რა, რომ აი უნდა იყვნენ ესეთები, მიმწოლები, არ დამთმობები. მეორე მხრივ ის მიფიქრე არასწავლი და ის სხვა შეხვდება ისეთი რა და ამან ხო უნდა იცოდეს რაღაცა ელემენტარული არ მაქვს. ამას პასუხი აგრესია არის რა, ახალგაზრდობაში აგრესია. საქართველოს ხო ძალიან უცნაური ქვეყანაა რა, სტუმრისთვის არის გადასარევი. მე თვითონ ტურიზმით ვარ დაკავებული და აბსოლუტურად ის არის უსაფრთხო და ამას დაიწერა უკვე მილიონჯერ ხო, რომ არავის არ აყაჩაღებენ ქუჩაში და მაგრამ აი ერთმანეთისთვის აი საზოგადოების შიგნით ვართ აუტანლები და ძალიან გამმეტებლები ხშირად ხო და რაც შეკითხვა იყო ხე შემაკავებელ ცოდნაზე რა თქმა უნდა ეგრეა როცა იზდები როცა იცი რა არის სიყვარული როცა რაღაცა გიყვარს ელემენტარულად ხო არ არის აუცილებელი მაინც და მაინც ოჯახი როცა რაღაცა გიყვარს უკვე რაღაცა გაქვს დასაკარგი და კიდე ბევრ რაღაცას ფიქრობ რა და როდესაც ხარ ახალგაზრდა და აქ მარტო ეს ჰორმონები და დაუკმაყოფილებელი რაღაცა სურვილები რა თქმა უნდა რომ აგრესია მეტია და უბრალოდ გაუცნობიერებელი ის ახალგაზრდა თვითონაც ადვილად ხდება განა მარტო ადვილად კლავს და თვითონაც ადვილად ხდება ადვილად შეუულია რომ სხვა შეაკლას თავი რა მაგითია რომელი ქვეყანა იყო აფრიკის მეგონი ლიბერია 13 წლის ბავშვებს რო ქონდათ ჩაგდებული ძალაუფლება და სურათები მაქვს ნანახი 13 წლის კვლელების ხელში იყო მთელი ქვეყანა დედაქალაქი ხა ვერ გავიხსენებ რა ო ასე რომ ეს არსებობს და ეს მე არ მომიჩენია რომ ბავშვი საერთოდ ზოგადად არის შეუულია იყოს ძალიან სასტიკი მაგალითად როგორც ზოგიერთ მასწავლებლებს ჩაგრავდით სკოლაში მე არ მახსოვს ეგეთი ადამიანის დამცირება მე და ვნანობ და საერთოდ ეს წიგნი არის სინანულზე და ბრალზე რა დიდწილად რა ლეოს პერსონაჟს კონკრეტული პროტოტიპი არა ყავს კონკრეტული პროტოტიპი არა შეიძლება ფიზიკურად ყავდეს მაგრამ არა კონკრეტული ის ლეოც ჩემი თაობაა და იმ ქალაქის ნაწილია რომელსაც ვიცნობ და რომელსაც კარგად ვიცნობ რა და საერთოდ მე სიტყვა მაქვს როგორც აი ჩემი პერსონაჟების უმეტესობისადმი მაქვს სიტყვა რა მე არ მიყვარს წერილები მაგალითად რომელიც ძალიან ადვილად კლავენ საკუთარ ენერგიას რა ის აკუნინი მაგალითად ვიღაცა დახატავს ძალიან მაგრამ მე უცებ ისე გამოჭრის ხელს ეგ არ მესმის რა შეიძლება დეტექტივი ჭირდებოდეს მაგრამ ძალიან ცუდად იცის მაგ კაცმა რა და ბოლოს თავარი გმირი ისე გაასაღა რომ ავდექი და წიგნი გადავაგდე არასოდეს წიგნი არ გადამიგდია ჩემ ცხოვრებაში ის უმნაც მახსოვს რომ ჩავაგდე ხო მე კიდე არ მიყვარს რომ როცა არ უყო მე სხვა შორის როცა ვიწყებდი წერას ამ წიგნისას წარმომედგინა რომ ეს იქნებოდა უფრო ხისტი და უფრო რაღაცა როგორც ბრალდება იმ ქალაქისადმი სადაც გავიზარდებ რომ ამ ქალაქთან რეალურად ჩემთვის არის ძალიან ბევრი ტკივილი დაკავშირებული აი მართლა რა და ესეც არ არის არანაირი პოზა უბრალოდ ჩემი მეგობრების უმეტესობა აღარ არის ცოცხალი და მე რაღაცა ისე გამოვიდა რომ მაინც სიტყვა გამოვიდა რა და მე მგონი ესეც არ არის ცუდი რა იმიტომ რომ მე მგონია რომ მაინც უნდა ეგ ხო ადამიანზეა დამოკიდებული ხო რა რისკენ წავა რა ცუდისკენ თუ კარგისკენ და მე მომეწონა საერთოდ წავედი რომ მაინც თბილი გამოვიდა იმ გარემოსადმი სადაც გავიზარდით ჩამოყალიბდა და სადაც ის ჩემი პერსონაჟი ჩამოყალიბდა და რაღაცა შერიგება გამოვიდა ჩემი და ჩემის არსებო გარემოს სერიოზულად სულ ახალგაზრდა პერსონაჟებზეც მინდა გითხრათ, ანუ ის შვილების თაობა, რომელიც სოციალური ქსელების, უცხოეთში განათლების, რაღაც აი თითქოს ამ ლოგიკით ვითარდებიან, მაგრამ გარკვეულ მომენტში ისე ადვილად ჩაჯდებიან, სწორედ ამ წარსულის მოდელირებულ ქცევაში, როგორც სტაზოშვილი მაგალითად. ხო, რა თქმა უნდა, ეს Facebook-ი ჯერ ერთი მე ძალიან ჩართული ვარ, მართალი ბევრს არ ვწერდი და არ ვაკომენტები, ჯერ მაინტერესებს სულ და ერთი გავუმადგა კიდევ ის იმიტომ რომ Facebook-ი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და შემადგენელი ამ
წიგნისა რა და მე მაოცებს ხოლმე ხშირად ის რასაც ხედავ Facebook-ში მაგალითად როგორ ხდება რა ემართებათ ადამიანებს ზოგადად ვირტუალურ სივრცეში რა იმიტომ ეს რაღაც ილუზიასავით არის ურთიერთობის მეგობრობის რომელიც არ არის თან მეორე მხრივ კარგია იმიტომ რომ ხალხი ხედავს ერთმანეთს ამბავს იგებს არა მაქვს მე არანაირად არ ცალსახა დადებითი აბსურდი იქნება რა ჯერ მე თვითონაც იქავა მაგრამ აი დღეს ერთმა Facebook-ის მეგობარმა დაწერა და მეც მქონია აი ეგეთი და ძალიან წარეთ მეცნო და ძალიან წარეთ რომ ერთი ქალი რომელსაც მე ვიცნობდი ძალიან კარგად და ჩემი დამოკიდებულება მქონდა გარდაიცვალა და გავიდა წელი და 1 წლის მერე დაბადების დღე და ვიღაცები ულოცავენ ის პროფაილი დარჩა ადამიანი ცოცხალი აღარ არის და აი როგორც რაღაცა კოშმარი აი რაღაც ახდენილი ბრედბერის თუ ვიღაცის წინასწარმეტყველება კაცობრიობაზე ხო ადამიანი აღარ არის და ვიღაცებს სხვადასხვა ენაზე ულოცავენ მაგრამ ესეც რა აი ამ დროის ნაწილია რა ეს ვირტუალური სამყარო და რა თქმა უნდა ჯერ ერთი თუ იმას ჩემ დაკვირვებით თუ იმას გულისხმობთ რომ შარი ამ Facebook-ში კიდე უარესი გახდა იმიტომ რომ ეხლა პირდაპირ მიწერენ ისიც აღარ არის დრო რომ გაცივდნენ ეს ახალგაზრდები და მანძილი იყო ერთმანეთამდე ბოლო ადრე რა ასე რომ ეს არ ნიშნავს Facebook-ში ყოფნა იმას ერთია კაი რომ აგრესიას კაი კი არა ხანდახან ამაზე რძენია მაგრამ ძალიან ბევრი იკტოვებს აგრესიას ეტყობა როგორც ვატყობ რა და ეს არ არის ცუდი რა რომ ერთმანეთს კი აღარ ხოცავენ იქ ლანძღავენ ხოლმე განსაკუთრებით სხვადასხვა პოლიტიკური მეების მიმდევრები დაპირისპირებული მხარეების რა ეგ არის რეალ მაგრამ ჩვენთან ძალიან სოციალურია ხა Facebook-ი რა არა ბევრ ქვეყანაში ალბათ ესეთი სოციალური არ არის ხა ზოგან მეტად ზოგან ნაკლებად რა ანუ ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს ნატვირთი როზეტაზეც გითხარით ეს არაფერი რომელიც სადაც არ უნდა წავიდეს მაინც ჩავასან სვან კალათრჩება არ ვიცი რჩება თუ არა ესეც მე მახსოვს პერსონაჟის ის არის რეპლიკა შეიძლება დარჩეს ეს იმაზეა რომ რაღაცა წარსული ამისგან განთა არაფერი სითბო მარტო როზეტასადმიც რა მე სწავლობდი სასცენაროზე მე ბევრი ვსწავლობდი ბოლოს სასცენარო დავამთავრეთ და ჩვენ ყავდა ერთი გოგო წარმოშობით სვანი რომელიც უიძახდა რომ იმაზე უნდა დავწერო აი ამ ხადის მოპარვის ამბავზე და ეგეც გამახსენდა და ოღონდ ისიც რეჟისორად ვაქციე რა და რაღაცა მე ოღონდ აღარა მაქვს იმ გოგოსთან ურთიერთობა მე მაგრამ ეგ ხო არის საერთოდ ზოგადად არის ხოლმე რომ ვიღაცა რაღაც კუთხიდან წამოსული მერე აი ხელოვნებაში სუცდილობს რომ აი მარტო იმ თავის კუთხეს არც დება რა და ეს შეიძლება აბსოლუტურად თვითკმარი სამყარო იყოს როგორც მაგალითად გოდერის ჩოხელის სამყარო ხო როგორც თავის სამყარო გააკეთა თავის კუთხიდან და თავის კინემატოგრაფი შექმნა ისე რომ გუდამაყარს არ გასცდენია პრაქტიკულად რა ეგ არის ნამდვილად ალბათ მოგიც დავასრულოთ ამ რომანზე სამყარო ამიტომ ჩემ დროს იყო სირცხვილი კი ითქვის დასმა რა ეხა არ ვიცი როგორ არის მაგრამ ასე ისეთი ის იყო რა მე მგონი ეხა უკეთეს და იმდენი საინტერესო ხალხისთვის არა მაქვს თავის დროზე შეკითხო დასმული რომ ეხა ნანუ ჩემზე ბევრად საინტერესო ადამიანებს შევხვედი ვარ მაგრამ კითხვა არ დამისია ზოგადად ლიტერატურაზე შეგიძლია წერას დავუსად კითხვა მაგრამ ის აუცილებელი რომ ამ რომანზე იყოს კიდევ მეკითხავთ მაშინ აი ეს ნიშნები მანქანა მაგალითად ან თქვათ აი ასეთი ნიშნები რომლებიც რაღაცნაირად ტერიტორიის და დროის კავშირზე მიკვითითებს აი ეს გაცნობიერება მანქანა ვიოლინო ალტი უბრალოდ რა თქმა უნდა ის რომელსაც მოპარავენ ერთ-ერთ გმირს
ანუ ასეთი საგნობრივი ნიშნების შექმნისას, რომელიმე არა მგონი მეცაც გეტყვით მე ისე ნიშნებად და სიმბოლოებად არ შემიქმნია ეხლა ის გვარნერის ალტი მართლა წაართვეს ჩვენ კვარტეტს რა და მე ამ 4-დან 2 ამოვიდა იმ ოჯახში სადაც მე ვიყავი თაცმინდა დავლიანძეებთან რა და ეს დამახსოვდა მთელი ცხოვრება უბრალოდ რა ეს შეურაცხყოფილები ესენი არ გაულახავთ კონკრეტულად ის და აი როგორც ერთ-ერთი შეიძლება მე დამახსოვდა როგორც სიმბოლო იმ წლებისა რა იმიტომ რომ ესენი იყვნენ ადამიანები, რავი, გინახიათ თუ არ გინახიათ YouTube-ზე ნახეთ ეს ჩვენი კვარტეტი ახალგაზრდები როგორ ვარჯიშობენ ბავშვიც რო უკრავს ლამაზები, სიმპათიურები, თავის საქმეზე შეყვარებულები და არის რომელიც არ იმსახურებს, ხო? შეიძლება არავინ არ იმსახურებს, რომ დააკაჩაღონ და წაართვან, მაგრამ იმას ართმევენ თავარს რა. და ეს მე თვითონ ჩამჭა ისე როგორც სიმბოლო და მე როცა ამაზე წერა დავიწყე უბრალოდ ამომიტივტივდა რა მე როცა ამას წერდი აი ეს სპილოც კი რომელიც მე 1000 რამის სიმბოლოთ მონათლეს მე სიმბოლოთ არ შემიქმნია მაგრამ როდესაც მე ხალხი აღიქვავს სიმბოლოებად და ამაზე მიდის ჯელობა ეს კომპლიმენტია ჩემთვის ესე იგი თვითონ წიგნი აჩენს რაღაცა ველს სააზროვნოთ და საკამათოდ თუ რაღაც პარალელების გასავლებად. რომანის ფინალზე გითხრათ, ანუ სინამდვილეში რამდენიმე ფინალი აქვს ამ რომანს, ერთი ის უბედური შემთხვევა, ანუ სიუჟეტით და არა, ფინალი ერთია. ფინალი ერთია, მაგრამ ანუ თქვათ რამდენიმე მომენტია, რომელშიც რაღაც ისტორია დამთავრდა. ანუ პარალელური ისტორიები რაღაც წიგნის შუაგულშიც გავხდება და ბოლოშიც ანუ ამასაც ვესაუბრებ. ხო, ფინალი ზუსტად ვიცოდი რითიც დამთავრდებოდა, აი თავიდანვე რა. რომ აი ეს ბუშტებს უნდა გაეფრინათ ვილნიუსის თავზე, ამას უნდა მიეღო წერილი და ეს უნდა ყოფილიყო ერთადერთი პოზიტივი, რაც იმ დღეს მოხდა რა. ხო და რავი შეიძლება ეს ცუდია რომ მე ვიცოდი საითკენაც მე ყოველთვის ვიცი ხოლმე რომ საით მივდივარ რა შეიძლება ეს ცუდია იმიტომ რომ აი ვიღაცები მე ყველაფერი არ ვიცი რაღაცები მაქვს ხოლმე თავში და როგორც წესი ჩემთვის უფრო ფასეული გამოდის ხოლმე და უკეთესიც მე მგონი ის მომენტები რომლებიც აი გზადაგზა მაგონდება რა როგორც ვიფიქრებ და უცებ რაღაცა და ბრახ და მოდის მაგრამ ეს ფინალი როგორც სხვა ჩემი ამბების ფინალები ვიცოდი და შეიძლება ეს ხელის შემჩნევიც იყოს შეიძლება უკეთესი გამოვიდეს როცა აი მიყვები და სადღაც დასვავ წერტილს რა ახლა ხო არის ეს რაღაცა ლეგენდასავით რომ ანა კარინა რომ ჩაუხვდა მატარებელს ავტოელო არ მოელოდა და რომ შეიცხადა ხო და მე ეგეთი რაღაცა არ მქონია არასოდეს დავასრულოთ მე არა, თუ რამე შეკითხვა მე სიამოვნებით გავცემ. მომავლის გეგმებზე გითხარით მაშინ და ისე დავასრულოთ. მომავლის? გეგმებზე. არა მაქვს ჯერ არანაირი გეგმა, მაგრამ იმედი მაქვს, რომ გამიჩნდება გეგმა და გეგმა რომ გამიჩნდება, მე უკვე ფიქსაც დავიწყებ რა. ანუ რაღაც ვრცელი ეპიკური ფორმა არ არის ჩემ. არა, არც ეპიკური და არც მოკლე, არანაირი გეგმა არ მაქვს და რაღაცა ველოდები ამ ზაფხულს რა მგონია რომ აი რაღაც გეგმის მსგავსი გამიჩნდება ზაფხულში. თაზოს და მთავარი გმირის პრობლემის გაუცხოებაზე მინდა რომ ასევე გითხრათ, ანუ ეს ძალიან დრამატული გაუცხოება სინამდვილეში ორი ყველაზე ახლო ადამიანი მთელი რომანის განმავლობაში ერთმანეთთან კონტაქტს ვეღარ აყენებს. ეს წიგნი იმაზეა კიდე რა, რომ აი მთავარი გმირის იმასთან უნდა. აი ყველაზე მეტად უნდა ხო ძალიან უნდა რომ იმასთან იყოს რა. და ის გაურბის შეგნებულად რა და ეგრე ემართებათ ადამიანებს როცა აღარ მოწონთ საკუთარი თავი და ხშირად ზულდებათ კიდევაც მე ცხოვრება იქცევა ჯოჯოხეთად რა. ხო იძახიან რომ
აი არ მინდა მაგას ლაპარაკი. მაგრამ ესე ხდება სამწუხაროდ. და ეს ამერეალური ისტორია. არა, თუმცა ეხა ძალიან ეს არ არის, ხო გეუბნებით ისტორიები ბევრია და მე რაღაცა ზედნაშენებს ვაკეთებთ რა, თორე ისე გაუცხების მეტი რა არის ხო გარშემო და რამდენი მეგობრობა თუ გინდათ წვილი დანგრეულა გაუცხების გამო. ჩვეულებრივი ამბავია ესეც რა. უბრალოდ წიგნის თავარი გმირი ამას აღიქოვს ტრაგიკულად, იმიტომ რომ ის იყო მისი უახლოესი ადამიანი და იყო მასზე უკეთესი, რომელზეც ჰქონდა სწორება. და მისი ოჯახი უყვარდა, თვითონ უნდოდა რომ ესეთი ოჯახი ყოლოდა. არ ჰქონდა ის, რაც იმას ჰქონდა. და აძავდა კიდეც. მე აღმოჩნდა იმის გარეშე. ხო, და შეგიძლიათ ესეც თქვა, კი, ესეც არის ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის.